კამაზები. მეგობრებო, როგორც უკვე ხედავთ, ჩვენ მზად ვარ და უნდა დავიჭიროთ სამი ღორჯო და ერთი ფირტვაია. სპიჩკა დავა, შმაგი თუ დავიჭირეთ, უნდა შევწოთ ჩვენი შმაგი დროზე. ჩხომი არ და თევზი. გელა, ერთი ორი სიტყვა. რამდენი თევზი მოვა? რავი, ერთი. ერთიაზე სამი. ერთიაზე ტაკ მინიმუმ მოვა ხუთი ღორჯო. ხელია. მაგრამ გვინდა ასანტი და ყარცა. ყარცა. წავედით მეგობრებო, დინარე ჭანის ხალი. ჩვენი ბოლო გაჩერება. რა დროშა მოგდა ვიშა
ეს არის ჩვენი ცუგილე. ცუგილე, ანუ ეგრეთ წოდებული წყარო, იმას არიცით, ეს არის ჭიქა. უნდა ამაიღოს ეს კალი და უნდა დალიო. Pagida. Naturalur. Akrolagrola zruandeldeba shenis kheuli, tu gaktsivi da gemrieli. Tsqurgile tsqali da leuli. Ta zalyan tsudi amidia, gela dgas ekha is ukavia. Kersakhotsi. Kamerazea gadafarebuli. Ai, tsavoj mokle ra. მეგობრებო, ჭია დაგვწერა რა სამწუხაროდ სახლში და ეხა უნდა ვითამაშო ჯეირანი და ვიწავა სახლში და ვიმოიტან ჭიას. ვინ წააგებს მას მოაქ ჭია სახლში მიდის და ჯეირანი. ჩაჩა, ჯეირანი. აი, წადი, წადი. აი, სამამდეო, სამამდე. ჯეირანი. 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 აა. ჯეირანი. ჯეირანი. Ae, moiko buzam. Ავიდა პროცედურები. Короче, ვანაწევრებ ჭიას შუაზე და დავიფიქსირე ჭია, ჭია ხელი. რაკეტან ერთი, რაკეტან ორი. მზად არი, მზად. წავედით. ეხა გვინდა ძმაო ბორჯო რა, ერთი ბორჯო და ეგრე. მოკლედ მეგობრებო, თევზაობას რა აზრი არ აქვს. თევზაობას აზრი არ აქვს. გარდა ამიტომ აი სამთარია რა რა და ამიტომ გადავწყვიტე რომ დავიჭიროთ რაკეტას კიბოია თუ ხაჭაჭი ხაჭაჭია მეგრულად ქვია ხაჭაჭი წავიდა ნადირობა ხაჭაჭიას ლუკას დაეკარგა ხასიათი გაბრაზებული ნიგოზი გვინდა, ნიგოზი. დავა შმაგი გატეხე. გატეხე. 1, 2, 3. იჩ. რა ხდება ბიჭები? ოო, იპოვეთ! აგა! ბრავო! პრობალ საჩვენე ბიჭო. პრობალი აგეთაცო. ოჰ, ში. აგერ მეგობრებო, ჩვენი მეორე ნადავლი. მეგობრებო, ორივე მე დავიჭინეს. ნერწყი მომადგა პირზე და ჩვენი მონადირე ბიჭი, ბაბუამისი მონადირე კაცი იყო, მამამისი მონადირეა და თვითონაც ამგზას დაუდგა და ნადავლი ამ კაცის დამსახურებით დაუჭიდე სიმონ. და შევწვავს აბოხნას, ხო? კი, გელა რა. გავძღებით. გავძღებით, გავსკდებით. ხო, დავადოთ ამას რა არ გაიწეს. დამპალი. აუ, გუგუნი. აუში მაგარი ვინადირეთ რა დღეს? თევზაობა არა, მაგრამ ნადირობა მაგარი იყო. მეგობრებო, მოკლედ, მზად არის ჩვენი საჭმელი დელიკატესი. გვაქვს მენიუში კიბორჩხალას ფეხები. ჩიტის ძე გვაკლია მარტო. და ჩიცას ლოძემნით ხო და? დამფეთ.
Auk ayıp şey açıyor. Magadi yaz ne tür mod ga? Sul guak sami pehi. Kela sar da uto. Ah! Erti, ori, sami. Oh, Shani! Bravo, Shaggy! Buna dire bici guarda! Cagora! Gobre bonu! Ცოტა ისეთი სიტუაცია რა, დათუნა მესხია მიდის სახლში. რაკნა. დათუნა. ცისა. დაგაჯანი. გიჩი. სასამართლო შეხვდები. შვიდობით არ ნახვამდის იმზე მზის ხივით მოფენილს რა შორი გზა სახვამდის წამია წუთი სოფელი მოკლე მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. თუ მოგვიწონათ ვიდეო, მაშინ დალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ ჩემი არხილ და აქ ბოი, მომავალ ჩოხედრებთან. ბოლოს, ალაგები ნეთ გასო. მე აქ ხარ თუ იქ? სადი.